2009 წლის 15 აგვისტოს კალიფორნიის შტატის პატარა ქალაქ ბუენო პარკში დილის საათებში უსახლკარო მამაკაცი, რომელიც ნაგვის უღნებში გადაყრილი ლითონის ქილებს აგროვებდა, ერთ-ერთ ნაგვის კონტეინერში ნახევრად ღია სამგზავრო ჩემოდანი შენიშნა, საიდანაც ადამიანის სხეული მოჩანდა, რომელიც ერთი შეხედვით ბავშვის სხეულს წააგავდა. ნანახით შეძრწმუნებულმა მამაკაცმა დაუყოვნებლივ დარეკა პოლიციაში და საზარელი აღმოჩენის შესახებ შეატყობინა. შემთხვევის ადგილზე მისულმა სამართალდამცველებმა მალევე დაადგინეს, რომ ჩემოდანში მოთავსებული სხეული ბავშვს არ ეკუთვნოდა. ჩემოდანში სრულიად შიშველი ახალგაზრდა პატარა ტანის ქალის სხეული იყო ჩატენილი. სხეულსა და სახეზე არსებული მძიმე დაზიანებების გამო მისი ამოცნობა შეუძლებელი იყო. შემდგომი დათვალიერებისას გამომძიებლებმა შენიშნეს, რომ ქალს თითები მოჭრილი ჰქონდა, კბილები კი დამძვრალი. სამართალდამცველები ფიქრობდნენ, ვის და რატომ შეეძლო ამგვარი სისასტიკის ჩადენა. ერთ-ერთ ვერსიად ისინი ნარკოკარტელის მონაწილეობას განიხილავდნენ, რადგან სამხრეთ კალიფორნია სულ რამდენიმე კილომეტრით არის დაშორებული მექსიკის საზღვარს და კარტელს შესაძლოა ადგილობრივი ბანდები გამოეყენებინა ამ საზარელი დანაშაულისთვის. არსებობდა ეჭვიც, რომ მოკლული ქალი ინფორმატორი იყო, ან საქმე სერიულ მკვლელს ეხებოდა. სხეული ექსპერტიზისთვის ორინჯის ოლქის სასამართლო სამედიცინო ბიუროში გადაიყვანეს. ძალადობის კვალი აშკარა იყო, თუმცა მისი იდენტიფიკაცია რთული იყო. თითების არარსებობის გამო ანაბეჭდების აღება შეუძლებელი იყო. სახე კი ცემის შედეგად ისე ძლიერ იყო დამახინჯებული, რომ მისი ამოცნობა ვიზუალურადაც ვერ ხერხდებოდა. გამომძიებლებმა კრიმინალურ ილუსტრატორებს ქალის სავარაუდო პორტრეტის შექმნა დაავალეს და მიღებული გამოსახულება მედიას გადასცეს იმ იმედით, რომ ვინმე მის ამოცნობას შეძლებდა. ერთი შეხედვით ნათელი იყო, რომ მკვლელმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მსხვერპლის ამოცნობა შეუძლებელი ყოფილიყო, მაგრამ სხეულის გაკვეთისას აღმოჩნდა ერთი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი დეტალი. ქალს სილიკონის მკერდის იმპლანტები ჰქონდა, ხოლო ასეთ თითოეულ იმპლანტს ინდივიდუალური სერიული ნომერი აქვს. სწორედ ამ ნომრის მეშვეობით დადგინდა მოკლულის ვინაობა. მოკლული გოგონა აღმოჩნდა პლეიბოის 28 წლის მოდელი ჟასმინ ფიორე. ჟასმინ ფიორე დაიბადა და გაიზარდა კალიფორნიაში, სანტა-კრუსთან მდებარე პატარა ქალაქ ბონიდონში. ის იყო ოჯახის ერთადერთი შვილი. როდესაც ჟასმინი 9 წლის გახდა, მამამ ოჯახი მიატოვა, რის შედეგადაც გოგონა დედამ ქალმა, რომელიც მუდმივ ფინანსურ სირთულეებს ებრძოდა, მარტო აღზარდა. ბავშვობიდანვე ჟასმინი ენერგიული და თავგადასავლების მოყვარული იყო. იგი ხშირად მონაწილეობდა სხვადასხვა ექსტრემალურ აქტივობებში. სარბოლო მანქანების შეჯიბრში იღებდა მონაწილეობას და უყვარდა ცხენით ჯირითი პროფესიონალებთან ერთად. ის იყო მიზანდასახული, მხიარული, სიცოცხლით სავსე ახალგაზრდა ქალი, რომლის გეგმებიც უკვე სცდებოდა მშობლიური ქალაქის ფარგლებს. 2026 წელს ჟასმინმა დატოვა ბონიდონი და ლას-ვეგასსა და ლოს-ანჯელესში მოდელის კარიერის დაწყებას სცადა. მას ხშირად ეუბნებოდნენ, რომ მისი გარეგნობის წყალობით დიდი შანსი ჰქონდა გამხდარიყო პლეიბოის მოდელი და როგორც ბევრ სხვა გოგონას, მასაც სჯეროდა, რომ წვეულებებსა და სარეკლამო ღონისძიებებში მონაწილეობა შეიძლებოდა მისთვის წარმატების გზა გამხდარიყო დიდ სცენამდე და შესაძლოა მისი ფოტო პლეიბოის ჟურნალის მთავარ გარეკანზეც კი მოხვედრილიყო. ჰიუ ჰეფნერს, პლეიბოის გამომცემელს, განსაკუთრებით უყვარდა ჟასმინის ტიპის გარეგნობის გოგონები და ხშირად აძლევდა მათ შანსს ჟურნალის მთავარ გარეკანზე გამოჩენის. მიუხედავად იმისა, რომ ჟასმინი აცნობიერებდა უზარმაზარი კონკურენციის პირობებში ამ პოზიციაზე წელიწადში მხოლოდ 12 გოგონას ფოტო ხდებოდა ჟურნალში, მან მაინც გააგზავნა საკუთარი პორტფოლიო. მართალია, მისი ფოტო ჟურნალის მთავარ გვერდზე ვერ მოხვდა, თუმცა ეს სულაც არ იყო მისთვის წარუმატებლობა. მას შესთავაზეს გამხდარიყო ბრენდის წარმომადგენელი. ჟასმის ჰქონდა ყველაფერი, რაც ამ პოზიციისთვის იყო საჭირო: სილამაზე, ხიბლი და თავდაჯერებულობა. იმ პერიოდში პლეიბოი მხოლოდ ჟურნალი არ იყო, ეს იყო ცხოვრების სტილი, ხოლო მისი ერთ-ერთი განშტოება იყო პლეიბოის
გოლფის ტურნირები, რომელთაც თან ახლდა გრანდიოზული წვეულებები და ბრენდის ელიტური გარემო. ამ ღონისძიებებისთვის Playboy ასობით გოგონას ქირაობდა, რომლებიც ცნობილები იყვნენ როგორც Playboy-ის გოლფის გოგონები. ჟასმინიც ერთ-ერთი მათგანი გახდა. 2004 წელს მთელი ქვეყნის მასშტაბით 35-ზე მეტი ასეთი ღონისძიება ჩატარდა, სადაც ასობით გოგონა მონაწილეობდა, ყველა გამორჩეული გარეგნობით. ღონისძიებებზე იდგა კარვები, სადაც გოგონები თავიანთ ფოტოებს არიგებდნენ, უკრავდნენ დიჯეები, ტარდებოდა კონკურსები და ყველა მხიარულად ატარებდა დროს. ჟასმინი ერთ წელზე მეტხანს იყო Playboy-ის გოლფის გოგონა, რის შემდეგაც მას შესთავაზეს ლოს-ანჯელესსა და ლას-ვეგასში დაგეგმილ ღონისძიებებში კოორდინატორად მონაწილეობა, რაზეც ჟასმინი სიხარულით დათანხმდა. Playboy-ისთან თანამშრომლობა მისთვის იდეალური შანსი იყო უკეთესი ცხოვრების დასაწყებად. მალევე ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა მის ცხოვრებაში, გაჩნდნენ ახალი ნაცნობები, კარიერული შესაძლებლობები და წვეულებები. მას იწვევდნენ ყველაზე პრესტიჟულ ადგილებში, ელიტურ კლუბებში, სადაც სხვებისთვის შესასვლელად რიგში დგომაც კი პატივად ითვლებოდა. მას შემდეგ, რაც სამართალდამცველებმა დაადგინეს ჩემოდანში აღმოჩენილი სხეულის ვინაობა, გამომძიებლებმა დაუყოვნებლივ გადაამოწმეს მონაცემთა ბაზა, ხომ არ იყო ის დაკარგულად გამოცხადებული. მალევე გაირკვა, რომ გოგონას გაუჩინარების შესახებ განცხადება სწორედ იმ დღეს გაკეთდა, როდესაც მისი ცხედარი იპოვეს. გაირკვა, რომ განცხადება გოგონას გაუჩინარების შესახებ ჟასმინის ქმარმა რაიან ჯენკინსმა შეიტანა. ის ამტკიცებდა, რომ ჟასმინი გაუჩინარდა 14 აგვისტოს, ანუ ცხედრის აღმოჩენამდე ერთი დღით ადრე. როგორც კი გამომძიებლებმა დაადგინეს, რომ განცხადება თავად ქმრის მიერ იყო გაკეთებული, დეტექტივებმა სცადეს მასთან დაკავშირება, თუმცა რაიანი ტელეფონს არ პასუხობდა. გამოძიების ერთ-ერთი წესის მიხედვით, მსგავს შემთხვევებში მეუღლე ყოველთვის ნომერ პირველ ეჭვმიტანილად მიიჩნევა. ეს არ ნიშნავს, რომ ის აუცილებლად დამნაშავეა, თუმცა გამოძიების საწყის ეტაპზე მისი გამოკითხვა აუცილებელია, რადგან გამოირიცხოს ეჭვმიტანილ სიიდან. ლოს-ანჯელესის პოლიციის ერთ-ერთმა დეტექტივმა ბოლოს მაინც შეძლო რაიან ჯენკინსთან დაკავშირება. ჯენკინსმა განაცხადა, რომ ცოლის გაუჩინარების შესახებ მართლაც შეიტანა განცხადება, მაგრამ ახლა იძულებული იყო სასწრაფოდ დაბრუნებულიყო კანადაში, სავიზო პრობლემების გამო. დეტექტივს რაიანის პასუხი ძალიან საეჭვოდ მოეჩვენა. მისთვის გაუგებარი იყო, როგორ შეიძლებოდა ცოლი გაუჩინარებულიყო და ამ დროს ქმარი საზღვარგარეთ მიიჩქაროდეს ლუიზასთან დაკავშირებული პრობლემის მოსაგვარებლად. ამის შემდეგ გამომძიებლებმა ჯენკინსის წარსულის შესწავლა დაიწყეს და მალევე აღმოაჩინეს, რომ ცოტა ხნის წინ ის ერთ-ერთ რეალითი შოუს მონაწილე იყო. რეალითი შოუს სახელწოდება იყო მეგანი მილიონერს ეძებს. მთავარი გმირი ჰიუ ჰეფნერის ყოფილი მოდელი მეგან ჰაუსერმანი წარმოდგენილი იყო როგორც მარტოხელა ქალი, რომელიც იდეალურ მამაკაცს ეძებდა. მისი მთავარი კრიტერიუმები ფინანსურად ძლიერი, ეფექტური და შთამბეჭდავი მამაკაცი იყო. შოუში მონაწილეობდა 17 მამაკაცი და თითოეულ მათგანს წესების მიხედვით უნდა ჰქონოდა საკუთრებაში მინიმუმ $1 მილიონი. კანდიდატებს არჩევდნენ ფინანსური შესაძლებლობებისა და გარეგნობის მიხედვით. სწორედ ასე მოხდა შოუში რაიან ჯენკინსი. რაიან ჯენკინსი ცხოვრობდა კანადაში, ალბერტას პროვინციის ქალაქ კალგარიში. ბავშვობიდანვე მხოლოდ ერთ რამეზე ოცნებობდა, გამხდარიყო მდიდარი და ცნობილი ადამიანი. მეგან ჰაუსერმანის თქმით, შოუს დაწყებისთანავე პირველივე შეხვედრაზე რაიანმა მასზე დადებითი შთაბეჭდილება მოახდინა და ძალიან მოეწონა. რაიანი არ ერიდებოდა გრძნობების გამოხატვას. მეგანს სასიყვარულო წერილებს წერდა და არწმუნებდა, რომ მის გარეშე ცხოვრება ვერ წარმოედგინა. მალევე მეგანსაც გაუჩნდა გრძნობა რაიანის მიმართ, თუმცა მათ ურთიერთობას ისინი შოუს მიმდინარეობისას საიდუმლოდ ინახავდნენ. შოუს წესების მიხედვით მონაწილე მამაკაცს მინიმუმ $1 მილიონი უნდა ჰქონოდა. რაიანმა კასტინგის რეჟისორს განუცხადა, რომ მისი ქონება $2.5 მილიონ შეადგენდა, თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ ის იტყუებოდა. რაიანის მამას სამშენებლო კომპანია ჰქონდა კანადაში და ის ნამდვილად მილიონერი იყო, მაგრამ თვითონ რაიანი არანაირ ქონებას არ
ფლობდა. ტყუილის შესახებ მეგანმაც შეიტყო, თუმცა მიუხედავად ამისა რაიანი მაინც მოსწონდა. როცა შოუში მხოლოდ 3 მონაწილე დარჩა, მეგანმა პროდიუსერს უთხრა, რომ სურდა გამარჯვებულად რაიანი აერჩია. პროდიუსერმა კი უთხრა, რომ შოუსთვის უკვე სხვა ფინალი ჰქონდათ დაგეგმილი. მეგანმა გააცნობიერა, რომ გადაწყვეტილებებს თავად არ იღებდა. მას ასევე არ ჰქონდა უფლება რაიანისთვის ეს ინფორმაცია გაემხილა, რადგან ეს შოუს წესების დარღვევას ნიშნავდა. საბოლოოდ, როდესაც ფინალური სამეულიდან ერთ-ერთი უნდა გაეშვათ, ყურსასმენში უთხრეს, რომ შოუდან რაიანი უნდა გაეგდო. მეგანი კი შოუს წესების თანახმად იძულებული იყო სწორედ ამ გზით ეთქვა რაიანისთვის მისი შოუდან გაგდების შესახებ. რეალიტი შოუებში ყველაზე ნაკლებად იმას ითვალისწინებენ, თუ რას გრძნობენ მონაწილეები. ასევე პროექტებში მთავარი დრამაა, ისეთი სცენარი, რომ მაყურებელმა თვალი ვერ მოაშოროს ეკრანს. მონაწილე კი უბრალოდ დეტალია ამ სცენარში და აკეთებს იმას, რასაც პროდიუსერები კარნახობენ. რაიანი შოუდან წასვლის შემდეგ დაბრუნდა სასტუმროში და გამუდმებით ცდილობდა მეგანთან ტელეფონით დაკავშირებას. იმ დროს კი მეგანი მექსიკაში გაფრენისთვის ემზადებოდა ფინალური ეპიზოდის გადასაღებად. გარშემო პროდიუსერები ეხვინენ და რაიანის ზარებზე პასუხის გაცემა ვერ მოახერხა. მეგანმა იფიქრა, რომ მოგვიანებით დაურეკავდა, ყველაფერს აუხსნიდა და მათი ურთიერთობაც გაგრძელდებოდა. მაგრამ 2 დღის შემდეგ, როდესაც მათ შორის კომუნიკაცია შედგა, რაიანმა მოულოდნელად უთხრა, რომ იპოვა თავის ცხოვრების სიყვარული და უკვე დაქორწინდნენ. მეგანი შოკირებული იყო. 2 დღის წინ რაიანის სიყვარულს ეფიცებოდა და დაქორწინებას პირდებოდა. ახლა კი ეუბნებოდა, რომ ცოლი ჰყავდა. რაიანმა აუხსნა, რომ ახალ გოგონას ლას-ვეგასში ერთ-ერთ ღამის კლუბში შეხვდა. გოგონას ჟასმინ ფიორე ერქვა. რაიანი მისით მოიხიბლა და ტელეფონის ნომერი სთხოვა. როდესაც ჟასმინმა ნომერი მისცა, იქვე დაბადების თარიღიც მიუწერა და აღმოჩნდა, რომ ორივეს ერთი და იგივე რიცხვში ჰქონდათ დაბადების დღე. რაიანმა ეს ნიშნად მიიღო. დაიჯერა, რომ ჟასმინი იყო მისი ბედისწერა. გოგონაც დაარწმუნა ამაში და მათი გაცნობიდან 2 დღის შემდეგ წყვილი ლას-ვეგასში დაქორწინდა. ქორწინებიდან მალევე ჟასმინმა გააცნობიერა, რომ სერიოზულად შეცდა. მისი ქმარი სულაც არ იყო ის ადამიანი, ვისთანაც მომავალი წარმოედგინა. რაიანს არ გააჩნდა არავითარი ფინანსური რესურსი. თუმცა ჟასმინს არწმუნებდა, რომ ყველაფერი მხოლოდ დროის საკითხი იყო. ირწმუნებოდა თითქოს კანადიდან თანხების გადმორიცხვას, გარკვეული ბიუროკრატიული პროცედურები აფერხებდა და მალე ყველაფერი მოგვარდებოდა. სინამდვილეში კი რაიანი უბრალოდ მის ხარჯზე ცხოვრობდა. მხოლოდ რამდენიმე კვირა იყო ქორწინებიდან გასული, როცა რაიანმა მეგანს შეტყობინება გაუგზავნა. წერილში ის აღიარებდა, რომ რეალიტი შოუდან გამოგდების შემდეგ თავი დაკარგა. თავს დაბნეულად გრძნობდა და სწორედ ამ მდგომარეობაში მიიღო არასწორი გადაწყვეტილება და დაქორწინდა ქალზე, რომელსაც კარგადაც კი არ იცნობდა. ახლა კი ხვდებოდა, რომ ეს შეცდომა იყო. ამტკიცებდა, რომ ჟასმინი არ იყო ის ქალი, ვისთანაც ცხოვრება წარმოედგინა. ეხვეწებოდა მეგანს შეხვედრას, რომ ყველაფერი პირადად დაეხსნა მისთვის. უმტკიცებდა, რომ ნამდვილი სიყვარული ისევ მასთან აკავშირებდა და დაბრუნებას თხოვდა. გამოძიებისთვის რაიანი ერთადერთი ეჭვმიტანილი არ იყო. გამომძიებლები ცდილობდნენ მოეძებნათ და დაეკითხათ ყველა ადამიანი, ვისთანაც ჟასმის ჰქონდა კონტაქტი სიცოცხლის ბოლო დღეებში, მის სასტიკ მკვლელობამდე ცოტა ხნით ადრე. საქმეში მალე გამოჩნდა ახალი მნიშვნელოვანი დეტალი. ჟასმინის სხეულზე აღმოჩენილი იყო დნმ-ის კვალი. დამატებითი ლაბორატორიული ანალიზის შედეგად დადგინდა, რომ ნიმუში შეიცავდა ადამიანის ბიოლოგიურ მასალას. გამოძიებამ დნმ მონაცემთა ეროვნულ ბაზაში გადაამოწმა და დამთხევა მალევე იპოვა. დნმ ეკუთვნოდა მაიკლ კარდოზის, მამაკაცს, რომელიც ახალი განთავისუფლებული იყო ციხიდან შეწყალების საფუძველზე. სამართალდამცველებმა ასევე დაადგინეს, რომ კარდოზი ჟასმინის ყოფილი ქმარი იყო. მალევე გაირკვა კიდევ ერთი დეტალი. ჟასმინსა და მაიკლს ბოლოს შეხვედრა ჰქონდათ სულ რაღაც 4 დღით ადრე, 2019 წლის 11 აგვისტოს. ჟასმინი სან-დიეგოში ჩავიდა, რათა პირადად მიელოცა ყოფილი მეუღლისთვის ციხიდან გამოსვლა. გამომძიებელთა ეჭვები ამ ფაქტმა კიდევ უფრო გაამყარა და მაიკლ კარდოზი გამოძიების მთავარ ეჭვმიტანილად იქცა. თუმცა დაკითხვაზე კარდოზიმ წარადგინა მტკიცებულება, რომელიც მის წინააღმდეგ ყველა ეჭვს ანეიტრალებდა. მას ფეხზე ეკეთა ელექტრონული სამაჯური სპეციალური მონიტორინგის მოწყობილობა, რომელიც ზუსტად აფიქსირებდა მის გადაადგილებას. ჩანაწერები ცხადად აჩვენებდა, რომ მკვლელობის პერიოდში
მომენტში მაიკლი საერთოდ არ იმყოფებოდა იმ არეალში, სადაც ჟასმინის სხეული იპოვეს. ეს საკმარისი ალიბი აღმოჩნდა და საბოლოოდ სამართალდამცველებმა მისი სახელი ეჭვმიტანელთა სიიდან ამოიღეს. ეჭვები, რომ ჟასმინ ფიორეს მკვლელობაში მთავარი ფიგურა მისი მეუღლე რაიან ჯენკინსი იყო, ყოველდღიურად ძლიერდებოდა. გამომძიებლებისთვის სულ უფრო ნათელი ხდებოდა, რომ რაიანი ცდილობდა თავის დაღწევას გაქცევით. სწორედ ამიტომ გადაწყვიტეს მისი წარსულის დეტალურად შესწავლა. მალევე გაარკვიეს, რომ რაიანს ჰქონდა დანაშაულებრივი წარსული. აღმოჩნდა, რომ წლების წინ იგი დააკავეს ყოფილ შეყვარებულზე ძალადობისთვის. სასამართლომ მას 15 თვიანი პირობითი სასჯელი მიუსაჯა და დამატებით დაავალა სავალდებულო მკურნალობა ძალადობრივი სექსუალური ქცევის გამო. ეს ინფორმაცია გამოძიებისთვის უკვე სერიოზულ განგაშის სიგნალს წარმოადგენდა. ადამიანი, რომელიც ერთხელ უკეცნო სასამართლომ დამნაშავედ ქალზე ძალადობაში, ახლა ეჭვმიტანილი იყო საკუთარი ცოლის სასტიკ მკვლელობაში. სამართალდამცველებმა ასევე დაადგინეს, რომ ქორწინებიდან სულ რაღაც 1 თვის შემდეგ ლას-ვეგასში რაიან ჯენკინს ჟასმინთან სერიოზული კონფლიქტი მოუვიდა. კამათი დაიწყო მას შემდეგ, რაც რაიანმა შენიშნა, რომ ჟასმინი სხვა მამაკაცს ელაპარაკებოდა. ის ამაზე ძალიან გაბრაზდა და კამათისას ჟასმინს ხელი ჰკრა, რის შედეგადაც ქალი საცურაო აუზში ჩავარდა. ინციდენტის გამო ჯენკინსი დააკავეს ოჯახური ძალადობის ბრალდებით და ღამე წინასწარი დაკავების იზოლატორში გაატარა. აღნიშნული საქმე იმ დროისთვის კვლავ განიხილებოდა, როდესაც 4 თვის შემდეგ ჟასმინ ფიორე სასტიკად მოკლული იპოვეს. სანამ გამომძიებლები რაიან ჯენკინსის შესახებ ინფორმაციას აგროვებდნენ, ჟასმინ ფიორის მკვლელობის ამბავი ელვისის სწრაფით გავრცელდა ყველა ცნობილ საინფორმაციო წყაროსა და ვებსაიტზე. მედია ფართოდ აშუქებდა ამ სასტიკი მკვლელობის დეტალებს. ტრაგედია მაშინ მოხდა, როცა ტაბლოიდები სენსაციური და შოკის მომგვრელი ამბების ძიებაში იყვნენ. როდესაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ჟასმინი პლეიბოის მოდელი იყო, ადამიანები გაშმაგებით ეძებდნენ ინტერნეტში მის შიშველ ფოტოებს. ჟასმინის სახელი იმ დროისთვის ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად სიტყვად იქცა საძიებო სისტემაში. ირგვლივ სრული სიგიჟე ტრიალებდა, რადგან საზოგადოებას ქალის შიშველი ფოტოები უფრო აინტერესებდა, ვიდრე მისი ტრაგიკული სიკვდილი. სამართალდამცველებმა მოითხოვეს და მალევე მიიღეს წვრდომა ჟასმინისა და რაიანის მობილურ ტელეფონებზე, რაც მათ საშუალებას აძლევდათ შეესწავლათ ფოტოები, ვიდეო ფაილები და ტექსტური შეტყობინებები, რაც გამოძიებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. აღმოჩნდა, რომ ტრაგედიის წინადღეს ისინი ერთად იმყოფებოდნენ სან-დიეგოში, პოკერის ტურნირზე. გამომძიებლები გაემგზავრნენ სან-დიეგოში, რათა გაერკვიათ ტურნირის დეტალები და შეემოწმებინათ სასტუმრო, სადაც ისინი გაჩერდნენ. შენობა აღჭურვილი იყო სათვალთვალო კამერებით. ვიდეო ჩანაწერებში ჩანდა, რომ 13 აგვისტოს 15 საათსა და 28 წუთზე ისინი ჟასმინის მერსედესით მივიდნენ სასტუმროში. კადრებში ნათლად ჩანს, როგორ გადმოდიან მანქანიდან და როგორ იტვირთება მათი ბარგი სპეციალურ ეტლზე. ჩანთებს შორის ის ჩემოდანიც იყო, სადაც მოგვიანებით ჟასმინის ცხედარი აღმოაჩინეს. ვიდეო ჩანაწერში ჩანდა, როგორ ავიდნენ ისინი სასტუმროს ნომერში. მათი შემდეგი გამოჩენა 18 საათსა და 25 წუთზე ფიქსირდება. ამჯერად დაძაბულები ტოვებენ ნომერს და პოკერის ტურნირზე მიდიან. გამომძიებლებმა დაადგინეს, რომ პოკერის ტურნირის დროს ჟასმინმა ტექსტური შეტყობინება გაგზავნა. მათ ასევე გაარკვიეს ადრესატის ვინაობა. ეს ადამიანი იყო რობერტ ჰასმანი, ჟასმინის ყოფილი მეგობარი, რომელიც ლას-ვეგასში წარმატებული უძრავი ქონების აგენტი გახლდათ. შეტყობინებაში ჟასმინი რობერტ ჰასმანს თხოვდა მისთვის კერძო თვითმფრინავი გამოეგზავნა და წაეყვანა, რადგან სურდა რაიან ჯენკინსისგან თავი დაეღწია და ლას-ვეგასში დაბრუნებულიყო. თვითმხილველების მონაყოლით პოკერის ტურნირის დროს ჟასმინმა და რაიანმა იმდენად სერიოზულად იკამათეს, რომ ტურნირის დატოვება მოუწიათ. გვიან ღამით ისინი წავიდნენ ღამის კლუბში, სადაც დაახლოებით პირველის ნახევარზე მივიდნენ. თვითმხილველების თქმით, ისინი რაღაცაზე გაბრაზებული კამათობდნენ. სამართალდამცველები ვარაუდობდნენ, რომ მათი კონფლიქტის მიზეზი სავარაუდოდ ის იყო, რომ ჯენკინსმა შეიტყო იმ შეტყობინებების შესახებ, რომლებიც ჟასმინმა რობერტ ჰასმანს გაუგზავნა. მათ ეჭვებს ამყარებდა ის ფაქტიც, რომ ჰასმინის თქმით, ჟასმინის ბოლო შეტყობინებაში იყო მხოლოდ ერთი სიტყვა მიკბინე, რომელიც სრულიად ამოვარდნელი იყო კონტექსტიდან. თუ გავითვალისწინებთ იმ შეტყობინებების შინაარს, რაც მანამდე ჰქონდა ჟასმინს მისთვის მიწერილი, გამომძიებლები ეჭვობდნენ, რომ ეს ბოლო შეტყობინება შესაძლოა რაიან ჯენკინსს გაეგზავნა მისთვის. თვითმხილველები
მცველების თქმით, წყვილმა ღამის კლუბი 2-ის ნახევარზე დატოვა და პოკერის ტურნირის ადგილას დაბრუნდა, რათა ჟასმინის მანქანა წამოეყვანათ. კაზინო მათ ღამის 3-ის ნახევარზე დატოვეს, რის შემდეგაც ჟასმინი აღარავის უნახავს. გამთენიისას 5-ის ნახევარზე სასტუმროს სათვალთვალო კამერების ჩანაწერებში ჩანს, როგორ შედის რაიან ჯენკინსის სასტუმროს ნომერში მარტო. ის აშკარად პანიკაშია და ჩქარობს, თუმცა მთლიან სურათს აკლდა დაახლოებით 2 საათიანი დროის მონაკვეთი მანქანის წამოყვანის მომენტიდან იმ მომენტამდე, როდესაც ჯენკინსი სასტუმროში დაბრუნდა. სამართალდამცველები ვარაუდობდნენ, რომ რაიანმა ნახა შეტყობინებები, რომლებიც ჟასმინმა რობერტ ჰასმანს გაუგზავნა, რის გამოც მანქანაში იგი სცემა, მას არ სურდა ნაცემი ჟასმინი კამერებში დაფიქსირებულიყო, ამიტომ სასტუმროს ნომერში მარტო შევიდა. ნომერს ჰქონდა ტერასა, რომელიც საშუალებას აძლევდა მანქანა პირდაპირ მის მახლობლად გაეჩერებინა. გამომძიებლები მიიჩნევდნენ, რომ სავარაუდოდ რაიანმა ნაცემი ქალი ტერასის მხრიდან შეიყვანა ნომერში, რათა კამერებისთვის თავი აერიდებინა. მოპირდაპირე ოთახში მცხოვრები მოწმეების თქმით, გამთენიისას რაიანის და ჟასმინის ნომრიდან ჩხუბის ხმა ისმოდა. სამართალდამცველები ვარაუდობდნენ, რომ ცემის შემდეგ რაიანი ცდილობდა ჟასმინი დაერწმუნებინა. მომხდარის შესახებ არავისთვის ეთქვა, თუმცა როდესაც ამის მიღწევა ვერ მოახერხა, მან ქალი დაახრჩო. ოთახის ჩხრეკა უშედეგოდ დასრულდა, რადგან ის სასტუმროს პერსონალის მიერ უკვე დალაგებული და დასუფთავებული იყო, თუმცა ტერასაზე გამომძიებლებმა თმის ღერები და სისხლის ლაქები აღმოაჩინეს. ლაბორატორიულმა ანალიზებმა დაადასტურა, რომ ისინი ჟასმინს ეკუთვნოდა. ამ მტკიცებულებებზე დაყრდნობით სამართალდამცველებს აღარ ეპარებოდათ ეჭვი, რომ იმ ღამით ეჭვიანობის ნიადაგზე რაიანმა სასტუმროს ნომერში სასტიკად მოკლა ჟასმინი, ხოლო იმისთვის, რომ ცხედარი ვერავის ეცნო, მან სახე დაუმახინჯა, თითები მოაჭრა და კბილები დააცალა. შემდეგ მოკლული სხეული ჩემოდანში ჩატენა, ვერანდიდან გაათრია და მანქანის საბარგულში მოათავსა. დილით 7:24 წუთზე ვიდეოკამერების ჩანაწერებში ჩანს, როგორ ტოვებს სასტუმროს რაიან ჯენკინსი. ხელში სავარაუდოდ საკუთარი ტანსაცმელი უჭირავს. პოლიციის მონაცემებით, იგი ავტომობილით გზატკეცილზე გავიდა და ეძებდა ადგილს, სადაც მოკლულის ცხედარს გადააგდებდა. მან გარეუბანში მდებარე ნაგვის კონტეინერი შეამჩნია და სამგზავრო ჩემოდანში ჩატენილი ჟასმინის სხეული შიგ ჩააგდო. აღნიშნული ინფორმაციის საფუძველზე რაიან ჯენკინსზე გაიცა დაპატიმრების ორდერი, რომელშიც იგი ბრალდებული იყო ჟასმინ ფიორის სასტიკმკვლელობაში. მისი ძებნის შესახებ ინფორმაცია სწრაფად გავრცელდა მედიასა და ინტერნეტ სივრცეში. ყველგან მისი ფოტო იყო გამოქვეყნებული. მას აღწერდნენ როგორც სასტიკ და ულმობელ მკვლელს. მისი პოპულარობის გათვალისწინებით ცხადი იყო, რომ ის დიდხანს ვერ დაემალებოდა სამართალდამცველებს. მალევე სამართალდამცველებმა მიიღეს შეტყობინება, რომ რაიან ჯენკინსი ლას-ვეგასში შენიშნეს. მან საცავიდან კატერი გამოიყვანა, მანქანას მიაბადა ჩრდილოეთით ვაშინგტონის შტატისკენ გაემართა. პოლიციამ ესაზღვროები გააფრთხილა, რომ ჯენკინს შეეძლო გაქცევა კანადაში. შესაბამისი ინფორმაცია მიაწოდეს კანადის სასაზღვრო პოლიციასაც. მალევე გავრცელდა ცნობა, რომ ამერიკის სანაპიროს დაცვამ კანადის საზღვართან შენიშნა მაღალი სიჩქარით მოძრავი კატერი, რომელსაც რაიან ჯენკინსი მართავდა. თუმცა ღამის სიბნელის გამო კატერი მალე დაკარგეს და მისი დაკავება ვერ მოხერხდა. მოგვიანებით გაირკვა, რომ ჯენკინსი მივიდა პატარა ნავსადგურში, რომელიც მდებარეობდა კანადის საზღვართან რამდენიმე კილომეტრის მოშორებით. მან კატერი იქ დატოვა და გზაფეხით გააგრძელა. მან საზღვარი გადაკვეთა ისეთ ადგილზე, რომელიც არ იყო დაცული და სადაც არ ფუნქციონირებდა გამშვები პუნქტი. კანადაში გადასვლის შემდეგ მას მიაკითხა დამ, რომელმაც პატარა ქალაქ პოუფში წაიყვანა, სადაც რაიან ჯენკინსმა გზისპირა პატარა სასტუმროში ნომერი იქირავა. არსებობს ვარაუდი, რომ მას სინდისი ძლიერ ტანჯავდა ჩადენილი დანაშაულის გამო, თუმცა ყველაზე მეტად განიცდიდა იმას, რომ მას შემდეგ, რაც აზარელი მკვლელობა ჩაიდინა, მისთვის ყველაფერი დასრულდა. რაიანს განსაკუთრებით ეშინოდა სამუდამო პატიმრობის და სწორედ ამ უკიდურესად ემოციურ სასოწარკვეთილ მდგომარეობაში მან მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება. 19 აგვისტოს სასტუმროს ნომერში რაიან ჯენკინსმა თავი ჩამოიხრჩო. როდესაც პოლიციამ მისი ცხედარი იპოვა, იქვე ნახეს რაიანის მიერ სიკვდილამდე დაწერილი წერილი. წერილში ეწერა: დარწმუნებული ვარ, ყველა ფიქრობთ, რომ მე ურჩხული ვარ.
მაგრამ მინდა გითხრათ, ჟასმინი ჩემზე ბევრად უფრო დიდი ურჩხული იყო. მე უბრალოდ მინდოდა სიყვარული მებოვნა. მე ის მთელი გულით და სუფთა ძლიერი გრძნობით მიყვარდა. მასთან ერთად უკეთესი ადამიანი ვხდებოდი. მაპატიეთ, რომ პასუხისმგებლობას გავექეცი. ამ ქვეყნად ჩემი ადგილი აღარ არის, რადგან ჟასმინი იყო ჩემი ბედნიერების გასაღები.